ვფიქრობ, რომ 15 ნოემბრის აქცია იქნება ძალიან სერიოზული ნაბიჯი ჩვენი საზოგადოების კონსოლიდაციისთვის, იმისათვის, რომ ყველამ კარგად დავინახოთ და ხმამაღლავთ, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, რა ხდება აფხაზეთში, რა ხდება სამაჩაბლოში, როგორ ახდენს რუსეთი საბოლოოდ ანექსიას ამ ტერიტორიების და მიერთებას ამ ტერიტორიების. Და გარდა ამისა, ეს ბოლო მოვლენებიც, რომელსაც ჩვენ მუდმივად პროგნოზირებით, რომ მთავრობა ვერ მოახერხებს სწორი ნაბიჯების გადადგმას, მაშინ როდესაც ის მთავარ რესურს ხარჯავს ოპოზიციის განადგურებაზე, ოპოზიციასთან ბრძოლაზე და ასევე როგორც აღმოჩნდა და რაც ასევე ჩვენგან განცხადებული იყო არაერთხელ შიდა ინტრიგებზე და შიდა დაპირისპირებაზე, ამ საკითხებზე საჭიროა ბუნებრივია საუბარი. Და მთლიანობაში ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან სერიოზული გზავნილი მთელი მსოფლიოსათვის. პირველ რიგში ის, რომ საქართველო მის საზოგადოება, მისი ხალხი დაიცავს თავის სუვერენიტეტს. რაც შეეხება მთავრობის მცდელობებს და მისი მხარდამჭერი სხვადასხვა ორგანიზაციების, რომლებიც ხანდახან დაბრძანდებიან ოფისში, ოფისთან და ოფისებთან და პროვოკაციებს აწყობენ, მე ვფიქრობ, რომ თუ კი რაიმე ძალა კიდევ შესცემს ამ ხელისუფლებას, უნდა მოახერხოს განმუხტვა ყველანაირი სიტუაციის. ჩვენ, როგორც აღინიშნა კიდევ ჩვენი მხრიდან, ამ აქციაზე ვაპირებთ მშვიდობიანად ჩვენი ოჯახის წევრებით მისვლას. იქნება ბევრი ახალგაზრდობაც, იქნება სხვადასხვა ასაკის ადამიანები, ეს იქნება უაღრესად მშვიდობიანი აქცია, რაც ჯდება დემოკრატიული ქვეყნის ჩარჩოებში. და თუ კი რაიმე იქნება პროვოცირებული, ეს იქნება მხოლოდ ხელისუფლების მიერ ინსპირირებული.